თავისთავად სამართლიანობის აღდგენა არ შეიძლება მოხდეს უსამართლო მეთოდებით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში კანონიერების პრინციპის დაცვა, გამჭვირვალობის პრინციპის დაცვა, საზოგადოებას უნდა ქონდეს მაღალი ნდობა ყველა გამოძებული საქმესთან მიმართებაში. ჩვენ ნამდვილად არ ვართ, მე პირადად არ ვარ წინააღმდეგი, კერა მომხრეც ვარ იმისა, რომ ყველა კითხვის ნიშანზე, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, გაიცეს ადეკვატური პასუხი, უბრალოდ ყველა გამოძება უნდა ჩატარდეს ობიექტურად კანონის შესაბამისად და კანონის პრინციპების დაცვით.